ეთერშია გადაცემა გენდერი და საზოგადოება, რომელიც მზადდება პროექტის თემთა მობილიზება ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობის პრევენციისა და აღმოფხვრისთვის ფარგლებში. პროექტი ხორციელდება ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ ევროკავშირის დაფინანსებით, კახეთის რეგიონული განვითარების ფონდთან პარტნიორობით. პროექტის მიზანია პანკისის ხეობის მოსახლეობის ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების და ლტოლვილების ცნობიერების ამაღლება ქალთა წინააღმდეგ მიმართულ ძალადობასთან დაკავშირებული პრობლემატიკის შესახებ. Მოგესალმებით, მელიკა ზაკაშვილი ვარ, ჟურნალისტი. ჩვენი სტუმრები დღეს არიან სოფელ წინუბნის დაწყებითი ელემენტარული საჯარო სკოლის პედაგოგი ქავთარაშვილი შორენა. Მოგესალმებით და ქალთა საინფორმაციო ცენტრის იურისტი ანა გამგონეიშვილი. Მოგესალმებით. გმადლობთ, რომ მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში. დღეს ჩვენ საუბრობთ ახმეტის რაიონში არის ეს პატარა სოფელი წინუბანი. Რომელიც დუისთან ახლოს არის, როგორც ვთქვი, მაგრამ მათ 6 კილომეტრი აშორებს ერთმანეთისგან. რადგან ჩვენი სტუმარია არის პედაგოგი, ალბათ მსმენელიც მიხვდა, რომ საუბრობთ სკოლაზე და სკოლის გარშემო არსებულ პრობლემებზე. ქაბუტონა შორენა, მოგვიყევით, რა ხდება სკოლაში, რა მხელა სკოლა, რამდენი მოსწავლე სწავლობს და რა პრობლემები გქვთ? Დიახ, მოგეხსენებათ, ჩვენი სკოლის შენობა არის კულტურის შენობა. Ჩვენ თვითონ ცალკე სკოლა არა გვაქვართ, კულტურის შენობაში შეკეთებული. Არის სრული 6 კლასი დამოუკიდებელი ელემენტარული სკოლა, ხო? არის 6 კლასამდე სწავლება, 6 კლასის შემდეგ ტრანსპორტირება ხდება დუის საჯარო სკოლაში. ადგილზე სიტყვავს ჩვენ 60 ბავშვი, 8 ბავშვი სკოლამდელი. წელს პირველ კლასში უნდა მოვიდნენ, სულ არის 68 ბავშვი. 6 კლასის შემდეგ ხდება ტრანსპორტირება 26 ბავშვის. სულ გამოდის 86 ბავშვი, ხო? მოგეხსენებათ, ტერიტორიულად ვართ დაშორებული, სკოლიდან სკოლამდე მანძილი არის 6 კილომეტრი. კი ტრანსპორტირება ხდება, შეძლების დაგვარად ყველა არის ჩართული, რომ საგაკვეთილო პროცესში არ მოხდეს დარღვევა რამე, მაგრამ ზამთარში იქნება თუ ეს ზაფხულში ნალექის დროს. უხინალექის დროს, თოვლდიდობის დროს ლღვება თოვლი, ტრანსპორტირება ვერ ხდება, ისე იცით ხართ ნამყოფი ჩვენთან, გორა არის, იმ გორაზე ვერ ადის ტრანსპორტი და ძალაუნებურად სანამ ის თოვლი არ გალღვება, ეს პრობლემა ვერ მოგვარდება მანამდე, რომ ვერ ადის ტრანსპორტი იმ გორაზე და ხდება გაცდენები ხომ, რის შედეგადაც აი სახება მერე სასწავლო. ჩვენ ახლა საუბრობთ ორ სხვადასხვა საფეხურზე მყოფი ბავშვების პრობლემაზე. ანუ ერთნი არის ისინი, ვინც თქვენ სკოლაში სწავლობენ, მაგრამ არის ნაწილი უკვე მეორე საფეხურზე გადასული ბავშვები, რომლებიც დადიან და მათ აქვს ტრანსპორტირების პრობლემა. თქვენი მოთხოვნა რა არის, რომ სკოლა იყოს სრული? ანუ სრული ჩვენ ვითხოვდით აქამდე წლებია, თითქმის 14 წელია რაც მე ამ სოფელში გადავსახლდი და ყოველწლიურად გვაქვს ჩვენ ეს პრობლემა, კონტინგენტი იზრდება ბავშვთა და ვითხოვდით საშუალო თუ არა და 9 წლიანი სკოლა მაინც ჩვენი შენობა კონდეს, რომ ეს პატარა ბავშვები არ გადაადგილდებოდნენ მეორე სოფელში და იყოს სწავლება თავიანთ სოფელში, რომ ვქონდეთ წერაკითხვის სწავლების დრო თავისუფალი. სკოლის პრობლემებს რაც შეეხება, ეს კულტურის შენობა მოგეხსენებათ, არის ოთახები, პატარა ოთახებია ცალკე, ცალკე არის ოთახები, რომლებიც გაყოფილია ფანერკებით, ხომ? და საგაკვეთილო პროცესში, როცა გვერდით მასწავლებლები გაკვეთილს ხსნიან, მიმდინარეობს გაკვეთილი, ამ დროს შუა ოთახში მყოფ მასწავლებელს ხელი ეშლება ძალაუნებურად. ხმაური შემოდის, არის ბნელი ოთახი, შუა ოთახი და ჩამტრულია ოთახებშის იატაკი. ცალკე ოთახი არ აქვს დასვენების დროს, თუნდაც ნალექის დროს ბავშვები დასვენებაზე გავიდნენ და ის თავისუფალი დრო თავისუფალ ოთახში გაატარონ. თქვენ 14 წელი ასწავლეთ ამ სკოლაში? 14 წელია გადავედი, დიახ, თითქმის 13 წელი, 1 წელი მუშაობდი კლასების დამატებაზე. სკოლა ასეთ მდგომარეობაში, მისი ინფრასტრუქტურა? დიახ, იყო ერთხელ რეაბილიტაცია მოხდა ამ შენობის ინერსი, თუ არ ვცდები, ნორვეგიის ტოლველთა საბჭო, ინერსი ერთ-ერთი ორგანიზაცია დაგვეხმარა, რეაბილიტაცია მოხდა თავისი ინვენტარით, სკოლას რაც სჭირდებოდა. და ამის შემდგომ ეს სკოლა უკვე
ავიცი. სკოლის ადმინისტრაციამ რა გააკეთა რო სკოლა ცოტა უფრო გამარებაში ყოფილიყო ამაზე შემდეგ კითხავთ იქამდე ანასთან გადავალ კითხვით ანა ქალთა საინფორმაციო ცენტრი რა ნაწილში ეხმარება სკოლის ადმინისტრაციას რო აეს ვითარება რაც ახლა აღწერა ქალბატონმა შეურენამ ცოტა უფრო უკეთესი გახდეს ბავშვებს ჰქონდეთ თავენ სოფლში სწავლის გაგრძელების საშუალება, რადგან როგორც მან აღწერა, ძალიან რთულია, ხო? ეს 6 კილომეტრის გავლა ხშირად ფეხით უწევთ ხოლმე, რადგან თუ კი ტრანსპორტი აღარ ახერხებს გზის გავლას. რას აკეთებთ თქვენი ორგანიზაცია ამ პრობლემის მოსაგვარებლად? კი, მოგახსენებთ. პროცესი რომ მოგვიყეთ, როდის ჩაერთოთ ქალთა საინფორმაციო ცენტრს? კი, ბატონო. ქალთა საინფორმაციო ცენტრს სხვადასხვა პროექტების გარდა აქვს ორი პროექტი, ეს არის ევროკავშირის დაფინანსებული პროექტი და მეორე არის ფონდ კვინატელ კვინას პროექტი. ორივე ეს პროექტი სამიზნო რეგიონად აღებული აქვს პანკისის ხეობა. შესაბამისად ხშირად ხდება, რომ გვაქვს ჩვენ ესეთი გეგმიური გასვლები პანკისის ხეობაში, სოფლებში ჩასვლა, შეხვედრა მოსახლეობასთან. და ერთ-ერთი ასეთი გასვლის დროს ვიმყოფებოდით სოფელ წინუბანში. და დავათვალიერეთ ჩვენ თვითონ სკოლის შენობა, შეხვდით მასწავლებელსაც, ქალბატონ შორენასაც, ბავშვებსაც. სკოლას ნამდვილად აქვს ის პრობლემები, რაცაც ახლა ქალბატონ შორენასა უბრობს. არ არის საკმარისი რაოდენობა ოთახების და ადგილის იმ ბავშვებისთვის, რა რაოდენობის ბავშვებს ყავს და ასწავლის ეს სკოლა. ჩვენი დახმარება მდგომარეობს იმაში, რომ ეს პრობლემები უფრო თამამად გაჟღერდეს განათლების სამინისტროში გზების დაგებასთან დაკავშირებით, თუნდაც ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროში. თანამშრომლოთ ასევე ადგილობრივ თვითმმართველობასთან, გამგეობასთან და ახმეტის მუნიციპალიტეტთან. ეს ჩვენთვის ახლად აღმოჩენილი პრობლემა, ეს წინუბნის სოფლის პრობლემა. შესაბამისად ეხლახანს დაიწყო ამ პრობლემებზე საუბარი, ადვოკატირება, წერილების დაწერა და ვიმედოვნებთ, რომ ეს წერილები და ჩვენი აქტიურობა მივა იმ ორგანოებამდე, რომელმაც ეს პრობლემები უნდა გადაჭრან. შემიძლია მე სხვა პრობლემებზეც ვისაუბრო, რაც თვითონ ხეობას აქვს. ამაზე მოგვიანებით შეიძლება ქალბატონ შორენას დავუბრუნდები. ქალბატონ შორენა, როგორც თქვენ ახსენეთ, ეს პრობლემა სკოლას უკვე დიდი ხანია უდგას, იყო ნორვეგიის ტოვითა საბჭოს რაღაც გარკვეული დახმარება, რამაც უზრუნველყო ცირედით თუ მნიშვნელოვნათაც სკოლის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, მაგრამ ამით არ გადაჭრილა ხო თქვენი პრობლემა. თუ იცით, თქვენ პედაგოგი ხართ ამჯერად, არ წარმოადგენთ ადმინისტრაციას, დირექტორს არ მის მოადგილეს, მაგრამ იქნებ იცით, ხო არ ქონია მცდელობა სკოლის დირექტორს თავად, რომ მიემართა სამინისტროსთვის შესაბამისი უწყებებისთვის, გადაეცემათ აი ამ ყველაფრის შესახებ, მიეტანა ინფორმაცია ადრესატებამდე და მათგან თუ იყო რაიმე პასუხი ან მცდელობა, ან საერთოდ შევა პასუხიც აღარ ვერ მიიღეს. მოკლედ მოგვიყევით რა ისტორია იყო მცდელობა დირექტორი თათფირზე როცა ამიდის გამგეობაში. მან ჩვენს პრობლემებზე საუბრობს და გამგეობიდან ეს პრობლემა იყო გადაგზავნილი ჩვენი წერილობითი მოთხოვნა გაგზავნილი. ან ადგილობრივ თვითმმართველობას მიმართეთ ხო თქვენ? იქიდან გადმოგზავნილი იქნა თბილისში და პასუხი რო ვიკითხეთ, პასუხი იყო განათლების სამინისტროდან პასუხსველოდებითო და ეს როდის ხდება ეს ყველაფერი? წელს და დიახ, პასუხიც თითქოს მივიღეთ, რომ იყო პასუხი წინუბნის სკოლის ახლის აშენება და ქორეთის სკოლის რეაბილიტაცია, მაგრამ სამწუხარო დროთა განმავლობაში ეს ყველაფერი მინელდა და ამასობაში ვიგებთ, რომ სახსრები არ გააჩნია ერთ სკოლას, დირექციას და ვერც გამგეობას, რომ ბიუჯეტში ძალიან, რა ვიცი, ალბათ დიდი თანხა დასჭირდებათ სკოლის აშენებას და ამიტომ სოფლის მოსახლეობაც ითხოვს დღეს ჩემი აქ ჩამოსვლის მიზანი არის სოფლის მოსახლეობის ერთობლივი თხოვნა, რომ ჩამოსულიყავი და ეს პრობლემა უფრო გაჟღერებულიყო და მინდა დრო ვიხელთო თქვენი გადაცემით. მადლობა გადაუხადო სკოლის დირექციასაც, ისინიც გვერდში გვიდგანან და ცდილობენ დახმარება გაგვიწიონ, მაგრამ უსახსრობის გამო სამწუხაროდ ეს ვერ ხერხდება და გამგეობასაც არჩევნების დროს ხშირი შეხვედრები ქონდა
ჩვენ გამგებელთან ბატონ ბექა ბაინდაურთან ამოსულებიც იყვნენ სოფელში, გაეცნენ ჩვენს პრობლემებს და დიდი იმედები დაგვითქეს, რომ არჩევნების შემდგომ მოულენ დაგვეხმარებიან და ჩვენც დიდი იმედით ვდგევართ, რომ გულთან ახლოს მიიტანენ. ალბათ ჩვენ იმედი გვაქვს ამის ნათლად, შემიძლია ვთქვა, იმათ სიტყვა მოგვცეს და გააკეთებინა. ახალი არჩეულია ეს თქვენი გამგებელი? დიახ, ეხლა ყველაფერი ხო ჩაწყნა და ჩვეულ რიჩში ჩადგა და ალბათ დადგება ეს ჩვენი. ბატონ შერე, თქვენ ახსენეთ, რომ ეს ბავშვები ნაწილი მეორე საფეხურზე გადასული მოსწავლეების დადიან დუისში, ხო? და ხშირად იმის გამო, რომ არ არის ეს თეატრული ერთი სოფლიდან მეორეში წასვლა, უწევთ გაცდენა. აი ხომ არ შეგიძლიათ გითხრათ, აი რომ გარდა იმისა, რომ ეს ყველაფერი დამღლელია ბავშვებისთვის, გარკვეული საფრთხეც არის, გზართულია, აი აკადემიურ მიღწევებზე რა გავლენას ახდენს, თუ აბარებენ ეს ბავშვები უმაღლესში, თუ აი ეს ყველაფერი არის ინდიკატორი იმის, რომ მივხვდეთ, რომ რეალურად რამდენ პრობლემას უქმნის სკოლის არარსებობა ამ ბავშვების მომავალს, ხო? მომავალს იმ კუთხით, რომ მიიღონ ადეკვატური განათლება და ისუფლება, რაც მათ უპირველესად ეკუთვნით. აი, როგორია ამ ბავშვების აკადემიური მოსწრება შემდგომ უმაღლესში გაგრძელების ტენდენცია, სწავლის გაგრძელების? ვისაც შესაძლებლობა აქვს ოჯახში გააჩნია, რა ოჯახიდან გადის ბავშვი, რის შესაძლებლობაც აქვს, ის ბავშვები გააგრძელებენ ალბათ. არიან ამ სოფელში, არის მხეობიდან ყველა გაჭირვებული, ჩამოსახლებული, რომ იაფი უჯდებათ ბინების შესყიდვა, ხომ? ყველა გაჭირვებული ხალხი ცხოვრობს ამ სოფელში, არიან სოციალურად დაუცველნი, დახმარებას იღებენ და იმის ხარზე იმ შვილებს ინახავენ. ძირითადი საქმიანობა არის მესაქონლეობა და მიწათმოქმედება, რომ ოჯახი არჩინონ და თავიანთ შვილებს მოუარონ. ზუსტად ამის გამო ზუსტ პასუხს ვერ გაგცემთ. არიან ბავშვები ძალიან კარგები. მე მგონი წელს ჩააბარებენ ზოგიერთი ბავშვები. არიან ისეთი ბავშვები, რომლებიც ვერ ჩააბარებენ და ვერ გააგრძელებენ ალბათ უსახსრობის გამოც. ხშირად იშლება საგაკვეთილო პროცესი იმის გამო, რომ ეს ოთახები ხმაური, აი გაკვეთილზე ფერხდება, გაკვეთილის პროცესის დროს ფერხდება ხოლმე. აი პირადად ყოფილა ისეთი შემთხვევები, რომ გვერდით გაკვეთილებზე ან მუსიკის გაკვეთილი მიმდინარეობს, ან ზამთარში სპორტის გაკვეთილზე ვერ გავიყვანთ ხომ ბავშვებს, არა გვაქვს ცალკე ის ოთახი ბავშვებისთვის, რომ გავიყვანოთ ცალკე ოთახში და გაერთნენ ხომ ის ბავშვები. ამ დროს რაღაცით მაინც ხონდა დაკავნენ ეს ბავშვები და ამ დროს ძალაუნებურად ხელი გვეშლება. მეხუთე მეექვსე კლასში მაინც ძირითადად ისეთი რთული საგნებია, ეს ქართული ენა, ეს მათემატიკა იქნება, ისტორია, კომპიუტერული სწავლება, ხო? ისთვის გაკვეთილი ტარდება და ამ დროს ფერხდება ეს გაკვეთილი. ეს შუა ოთახი სუჩაბნელებულია, ზამთარში ძალიან გვიძნელდება ხოლმე დაფასთან მუშაობა, რომ ბავშვები ვერ ახედავენ და უჭირთ გადაწერა. ძალაუნებურად ზეპირად კარნახით მიწევს მუშაობა. ეს შენობა თვითონ როგორია? ანუ საფრთხე იმის, რომ ბავშვებს რამე მოუვიდეთ იმის გამო, რომ რაღაც ანუ განაგრებულია? ასეთი არ არის, საჭიროებს მხოლოდ რეაბილიტაცია, აი რემონტი, რასაც დავარქმევთ. ის იატაკი არის გამოსაცვლელი ოთახებში, ეს ფანერკარო არის, რა ვიცი, იმას როგორ გავაკეთებთ ან რა მოხდება, ალბათ თვითონ გადაწყვეტავენ, ვინც დაგვეხმარება და ვინც ამ პრობლემას აიღებს და ჩაერთვება. თქვენ სკოლამდელები ახსენეთ ბავშვები, რომლებიც უდა შევიდნენ. საბავშვო ბაღი არის სოფელში? საბავშვო ბაღი გვაქვს კერძო ბინაში. ცალკე ის შენობა არა გვაქვს სამწუხაროდ, და ეხლა უკვე დაითხოვეს და ახლიდან ღმერთის წყალობით იქნებ გამოჩდეს რაღაც ან ადგილი, რომ ისევ დაიწყოს ამ საბავშვო ბაღმა ფუნქციონირება. ამჟამად ანუ უნდა გამოვიდნენ. დიახ, შენობა. დიახ, შენობა არა გვაქვს სამწუხარო და იმედი გვაქვს, ამაზეც დაპირება გვაქვს. ჩვენ დიდი იმედით ვდგევართ, მომავლის იმედით, რომ ვთქვათ ასე, გამგეობის იმედი გვაქვს. დეპუტატებიც
დაგვეხმარებიან ჩვენი წარმომადგენელიც არის მან მათე ქავთარაშვილი ხშირად მოდის ჩვენთან და მე მგონი ისიც საქმის ყურშია და დაგვეხმარება მოკლედ გამგეობის იმედით ვცხედავთ და გასკეპი მადლობას მოუხდი მადლობას გადაუხდი ვინც დაგვეხმარება გულთან ახლოს მიიტანს ჩვენს ტკივილს და ხო იმედია გამგეობის დაპირება არ იყო მხოლოდ წინასაარჩევნო დაპირება და რეალურად გააკეთებენ რამეს ჩემი კომენტარი მხოლოდ ამით შემოიფარგლება ანა თქვენ თუ გქონდათ უკვე ამ თემაზე კომუნიკაცია რომელიმე შესაბამის უწყებასთან ან წერილი თუ გაუგზავნით ან რამე პასუხი ხომ არ მოგსვლიათ უკვე რომ ხო არ დაიძრა ყინული ან რა ხდება განათლების სამინისტრო მაინტერესებს ამ შემთხვევაში ყველაზე მეტად კი ბატონო ჩვენი მხრიდან უკვე გადადგმულია პირველად ნაბიჯები ეს ძირითადად თავიდან შემოვიფარგლებით კორესპონდენციების გაგზავნით განათლების სამინისტრომ იცის უკვე ეს პრობლემა წინუბანის სკოლასთან დაკავშირებით ასევე ქორეთის სკოლასთან დაკავშირებით ორივე სკოლაზე ეს მონაცემები გაგზავნილია. ასევე რეგიონალური განვითარების სამინისტრომ და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ იცის ამ გზის პრობლემის შესახებ, რომელიც აკავშირებს დუის და წინუბანს. ჯერჯერობით ჩვენ ეს ამ წერილებზე პასუხი არ მიგვიღია, ველოდებით მათგან რეაქციას. თუმცა ის ვადა ჯერ არ არის ამოწურული, ამიტომ აქვთ მათ კიდევ რამდენიმე დღე რომ ჩვენ ეს პასუხი მოგცენ და შემდეგ უკვე ნახავთ ამ პასუხების მიხედვით რისი გაკეთება შეიძლება. ჩვენ ასევე აქტიურად ვმუშაობთ თვითონ ადგილობრივ თვითმმართველობასთან. ჩვენ ცოტა შეფერხებულები ვიყავით ამ არჩევნების პერიოდის გამო, თუმცა ახლა უკვე არჩეული არის საკრებულოს თავმჯდომარეც და გამგებელიც და უკვე შესაძლებელი არის აქტიური მიმოწერა ამ პრობლემებთან დაკავშირებით. გზასთან დაკავშირებით რაც აი ქალბატონმა შორენამაც ახსენა, ეს გზა ძალიან რთული არის გასავლელი ბავშვები, არამარტო ბავშვებისთვის, არამედ სატრანსპორტო საშუალებებისთვისაც ზამთარში და ნალექიან პერიოდში და ეს მართლა სიცოცხლისთვის საფრთხე არის, იმიტომ რომ ზამთარში ტყიდან ყოფილა მე მგონი მგლების თავდასხმის შემთხვევით. ეს სიცოცხლისთვის ბავშვებისთვის არის სიცოცხლისთვის საშიში გზა, ასე ვთქვათ. არაფერს ვამბობ იმ დაკარგულ დროზე, რაც მათ უწევთ სკოლიდან სოფლამდე მოსასვლელად. ქორეთის სოფელს რაც შეეხება, თუ შეიძლება ვთქვათ, ქორეთის სოფელი ქორეთის ახმეტის მუნიციპალიტეტია და სოფელ დუისთან ახლოს, როგორც მივხვდი, ხო? ახმეტის მუნიციპალიტეტია, ეს სოფელი ქორეთიც არის ასევე დაწყებითი კლასებისთვის, მან არის პირველი და მეოთხე კლასამდე ბავშვები. შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ეს შენობა არის დანგრევის პირას. ამ შენობას სკოლის შენობა აქვს, ხო? განსხვავებით წინუბნის სკოლისგან, სადაც კულტურის შენობაში არის შესვლა. ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეს შენობა რეალურად არ გამოიყურება როგორც სკოლის შენობა. კი, არ გამოიყურება. ეს არის დაახლოებით 4 ოთახი, თუ არ ვცდები, 4-5 ოთახი არის სკოლაში. აქედან მხოლოდ 2 ფუნქციონირებს, დანარჩენი ოთახები უბრალოდ შესვლაც კი საფრთხილოა, იმიტომ რომ უბრალოდ იატაკი არ არსებობს. მერხსაც ვერ დადებ ასეთი სიტუაცია. დანარჩენ ამ ორ ოთახში მე როგორც ვესაუბრე სკოლის მასწავლებლებს, პირველი, მეორე და მესამე კლასის ბავშვებს ერთდროულად უტარდებათ გაკვეთილი, იმიტომ რომ უბრალოდ ფიზიკურად არ არსებობს სხვა ოთახი, სადაც შეიძლება რომ ჩაატარონ. ახლა კარგად მოგეხსენებათ, რა სირთულეებთან იქნება ეს დაკავშირებული, როდესაც სამი ასაკი სხვადასხვა კლასის ბავშვებს უტარდებათ ერთდროულად. ეს ფაქტურად არის თუ არა განათლების მიღების უფლების დარღვევა? რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ შეუძლებელია ესეთ პირობებში სრულყოფილი განათლების დაწყებითი განათლების მიღება და ეს მეოთხე კლასის მერე ამ ბავშვებსაც აქვთ ეს ვალდებულება, ასე ვთქვათ, რომ გადავიდნენ დუისის სკოლაში და იქ გააგრძელონ შემდეგ უკვე განათლების მიღება. ამ სკოლას, ქორეთის სკოლას, საკმაოდ ბევრი ბავშვი ყავს მოსწავლე, დაახლოებით 120-მდე არის ეს ბავშვი. და 4 ოთახში ხდება. შესაბამისად, ძალიან წარმოუდგენელიც კი არის, როგორ ახერხებენ საერთოდ გაკვეთილის ჩატარებასაც კი. ეს პრობლემა წარმოდგენა შეიძლება, ალბათ ძალიან ბევრი გაკვეთილი ვერ დარდება ამის გამო, ხო? ალბათ, სავარაუდოდ ეს პრობლემაც გავაშუქეთ, ასე ვთქვათ, კორესპონდენციის სახით განათლების სამინისტროსთან და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ არ დარჩება
problemele gădăcris mirma, brot velodebit. Radgan, dreș ce studie și ar aris coreți școlii, dar m-am adgenele, ignem tu coen roță condat sau bari, ma tan icit, tu conia, tu mi-tor, ce am spus, am nici nu elovania, ai istoria romeni, sau cu tome, gamoți de lebis, cu tritan, comunicații, s-a rămas rulebel, rgoleptan, droes, mi-a nici ce am scolme, și la tai, a rămas rulebeli, gundis, grad, cu grilo baze, aseti regiune, biste sau plebis, mi-a mai tan, homar coniet, ma tam stelo, pe cap, mă șurnem, că guiam, pot, să poți nu bași, dar are o gormohta, ma gram. Coreci, rahte, pe cap. Ai cavut în șurnem, a se vea, se ne coreci scola, se ne cap și rabit, ce nu pentane, te tare nebuli, o e problema. Scolis reabilitatis sakitri, tunca am probleme ma sa ese chaiara, a se vtkat, arga, ar opila amaze, raga sa ese tim. Cine s-a arcenut gahta este? Ho, vergeți, tot au proadrețe, eu am probleme bze sau bari, ar ce ne bam de, tunca armăm htara, am probleme se se raga sa acti urat gadacera. Realurat es șenoba, i se vtgas, i se tmgomare obașe, rogoriți o adreda, i se vtgas is probleme, birat adre ar se bobta. Homar, uite ce am trăit, rabiugeți, anu, municipalități, rabiugeți, iacus, cu homar, ceaghi, heda, ce am trăit, am harceb și raristui si harceb, actuare, s-ar tot salge, miznobrivi, tanha, ai asti saci robe, biscada saci relată, tu ai asti, s-ar tot miznobrivi, bagam o copilă, dar. Sunt o harot, este informația, am tahat, dacă aș fi rabit armacus. Tunca, da, lene se ti logicuri pasuhi u promek nebem, doro, auțile blatunde, oskatvalisti nebuli, biugeci, am probleme, bis mogoare, bis twis, gargoli. Trevale, bahomunici. Este aris, da, lene didi prioriteti, cesit. Gana trebuie să ministru suisat, da, adgilobrivi, helisu trebuie suisat. Doro, este ni. Sacmo didi mosahleoba qaws am sopleps da mati prioriteti unda iqos tsesit imetoro bevri bavshi qavt mat romelic rcheba ase vtkat ganatlebis rakt adekvatori ganatlebis migebis migma garda amisa tken aseve axsenet umagreshi chabarebis problemebi ramdenat akt kholme bavshebs iqo aseti shemtkhova 2014 tsels Zogadat, manam de vitru, zogadat, am region, saks, bine, drobiza, mokala, kebis, mirebis, problem. Am gheksenebat, pevni arian, rusetis, mokala, kebis, anubrol, taks, bine, drobiz, mokala, romtat, vada, aks, kasuli, talen, gartule, bulia, mokala, kebis, sakartos, mokala, kebis, mirebis, procedura, bi, spolu, periodia. Și asta, bam, se tiro, se tim, șem, tvoja, orieta, sotkmet, osem. Am jucat tuisis scolași, sami mostavle, romalice, ucui comitre clași, de unde ceai bare bine sat, asta o gamut tebi, vera bare bine, zustatimis gamuro, matar condat bine drobis mutmeba, tam, și se bami sat, esak itri, dadga, gantle bisamistros miuțeret, cent erili, ușuam gomlet, da gantle bisamistrom, gamuna crisi sahit, da ușua, da am pavșeb maședzles. Eschteba ahla. Ki, uretas tot mutzels. Შეიძლება სამ ბავშვებმა ამ გამოცდების ჩაბარება შესაბამისად გაუადვილდებათ, მაგრამ უკვე უმაღლესში ჩაბარება, იმიტომ რომ ექნება სკოლის ატესტატი. Ეს რეკომენდაცია, ასე ვთქვათ, ეს პრობლემა ძალიან არამარტო საქართველოს საერთაშორისო ორგანოებშიც დადგა ეს პრობლემა, მოგეხსენებათ. Sido comitetchi sakartvelom tsaradgina ivnisis tveshi angarishi da ukve rekomendatsiebi ivlisis tveshi komitetma ase vtkvat tsinastari rekomendatsiebi gamostsa da ert-ert eseti rekomendatsia aris shekheba zustat es etnikur mtsiresobebs da მითითებულია პირდაპირ რომ უნდა ამოიღონ კანონიდან ეს მოთხოვნა რომ საჭირო და სავალდებულო იყოს და ბინადრობის მოწმობა და მოქალაქეობა ასეთი ბავშვებისთვის რომლებიც ამ მომენტისთვის არ იმყოფებიან საქართველოს მოქალაქეები თუნდაც ამიტომ ეს რეკომენდაცია მოგეხსენებათ რომ სავალდებულოა ანუ უნდა გაითვალისწინოს ქვეყანამ ვიმედოვნებთ რომ ეს რეკომენდაციაც მნიშვნელოვნად მიიღებენ ამ რეკომენდაციის
ასე თქვათ გამოყენებას. ანა ერთი კითხვა გამიჩნდა, თუ კი ბავშვებს არ აქვთ ბინადრობის შესაბამისი მოწმობა, როგორ იღებდნენ ვაუჩერს, სკოლის ვაუჩერის გაცემის წესი როგორ იყო? ეს ბინადრობის მოწმობები, კი მოგეხსენებათ, არის გარკვეული ვადით გაიცემა. შესაბამისად რაღაცა პერიოდის განმავლობაში მათ ეს ბინადრობის მოწმობები ჰქონდათ, უბრალოდ რაღაცა პერიოდის მერე ვადა გაზდის ამ ბინადრობას და უწევთ შემდგომი პროცედურების დაწყება. აი ეს შემდგომი პროცედურები უკვე საკმაოდ გართულებულია ამ ბოლო პერიოდში. რუსეთის მოქალაქეებისთვის, მოქალაქეების ან მქონე პირებისთვის ეს იწელება დროში და შესაბამისად ის ბავშვები, რომელიც თქვათ უნდა ჩააბარონ გამოცდები, ეს გარკვეული დროში არის ხო გაწერილი. ცოტა ვერეტევიან ამ დროში და გვიწევს დაჩქარებული პროცესებით ამ პრობლემების მოგვარება. ანამ ორი შემთხვევა ახსენა 2014 წელს, მაგრამ ამ შემთხვევაში სასიკეთოდ გადაიჭრა ეს პრობლემა, იმიტომ რომ გადაუშვა გამონაკლისი განათლების სამინისტრომ. თქვენ ხო არ გახსენდებათ წინა წლებში იყო თუ არა ეს შემთხვევები, როცა ბინადრობის მოწმობის არ ქონის გამო ბავშვებს გაუჭირდათ ატესტატის მიღება გასულას? ატესტატო გამოცდებს ვერ გეტყვით, რახან არ ამაქვს შეხება დვის საჯარო სკოლასთან. ძირითადად მე ჩემ სკოლაში მუშაობდა, ისეთი ინფორმაციები ნამდვილად არ ამაქვს. ალბათ ამის შემდგომ მექნება, აქამდე ჩემი შვილები არ იყვნენ იმ ასაკის, რომ მაინტერესებდეს და ამის შემდგომ მე მგონი დაინტერესდა. ანა, ერთი კითხვა მაქვს. სკოლას გარდა იმისა, რომ შენობა არის ძალიან ცუდი, არაადაპტირებული, არასასკოლო შენობა, მოკლედ ბევრი პრობლემა აქვს. აქვთ კიდე ერთი მოთხოვნა, რომ ეს სკოლა გახდეს საშუალო, ან 9 კლასის ჩათვლით მიიღონ ბავშვები. კანონმდებლობა როგორია ამ კუთხით? შეუძლია სკოლას, თუ კი არის მოთხოვნა სოფელში, თუ კი არის შესაბამისი რაოდენობის ბავშვები, რომ სკოლაშივე ისწავლებოდეს ეს 9 კლასი და არ უწევდეთ დუისში გადასვლა? აი ამ კუთხით რას ამბობს საქართველოს კანონმდებლობა? ამ შემთხვევაში დუისის საჯარო სკოლას არის მიბმული ეს დაწყებითი კლასის, ასე ვთქვათ, დაწყებითი კლასის სკოლები. შესაძლებელია, მაგრამ უნდა აკმაყოფილებდეს ინფრასტრუქტურაც, შენობაც, აი ამ პირობებს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მე ეს უკვე განათლების სამინისტროში უნდა განიხილო, რამდენად შეძლებენ ამ კონკრეტული ადგი ამ სოფლის სკოლისთვის უკვე დამოუკიდებელი სკოლის და საჯარო სკოლის სახელის მინიჭებას. თუ ამაზე გვაქვს საუბარი? კი, ამაზე მოგვაქვს საუბარი. თუ კი სოფლის ეს უნდა ადვილი, ესეთი ადვილია სამინისტრომ გადაწყდეს, თუ გარკვეულ მოთხოვნებს აყენებს კონკრეტულ ადგილს? რა თქმა უნდა, უნდა იყოს გარკვეული მოთხოვნები დაკმაყოფილებული. ძალიან მწუხარი, მე ხო ზუსტად არ მაქვს ინფორმაცია რა ტიპის მოთხოვნაზე შეიძლება იყოს საუბარი, თუმცა რა თქმა უნდა უნდა იყოს გარკვეული მოთხოვნები. ამ შემთხვევაში პრობლემა ასე ძაფრად არ იქნებოდა და არ ექნებოდათ იმის მოთხოვნა, რომ ცალკე ქონდეთ ეს სახელი როგორც საჯარო სკოლა, თუ იქნებოდა მოწესრიგებული იგივე გზის პრობლემა, იგივე სკოლის შენობის პრობლემა. იმიტომ რომ ეს არ იქნებოდა დიდი პრობლემა ამ შემთხვევაში, მე როგორც ხვდები წინუბანის სოფლის სკოლის. გასაგებია, ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს მიუახლოვთ და ქალბატონო, შენ რამეს ხომ არ დაამატებდით? აუცილებლად დავამატებდი, რახან მომეცა საშუალება თქვენი გადაცემით სარგებლობისა. ჩვენ სოფელს გარდა ამ პრობლემებისა გააჩნია კიდევ სხვა ბევრი პრობლემები. წყალი, რომელიც ადამიანს სჭირდება არსებობისთვის, სამწუხაროდ სკოლისთვის, ყოველთვის როცა აუცილებელია წყალი, სამწუხაროდ ეს ჩვენ არ აგვაქვს. ძირითადად ხმარდება ჭის წყლები, რომლებიც მლაშია და იწვევს ავანტყოფობას, ხომ შემდგომში სადღაც იფეთქებს ავანტყოფობა ალბათ. და ვიმედოვნებთ ამაზეც, გაამახვილებენ ყურადღებას, ხიდი ესაჭიროება სოფელს, რომ ვიცით მანძილი მეორე სოფლამდე საკმაოდ შორია და გადაადგილება გვიჭირს ზამთარ ზაფხულ მოსახლეობას, ნალექის დროსაც მეტი რომ არ თქვა. ამბულატორია, რომელიც ესაჭიროება სოფელს, აცრების დროს პატარა ბავშვებით მშობლებს ფეხით უხდებათ გადაადგილება, 6 კილომეტრია სადაც სკოლის გვერდით გახლავთ ეს შენობაც, სავანტყოფო, ჩვენი კლინიკა დოში და საბავშვო ბაღი. აუცილებლად
ავიც რომელი ერთი ჩამოვთვალო, ალბათ გამგეობა გულთან ახლოს მიიტანს ამ ჩვენს გასაჭირს და ყველანაირად შეძლების დაგვარად ვიმედოვნებ დაგვეხმარებიან. Და ყველაზე მთავარი პრიორიტეტი საბოლოოდ მინდა გავამახვილო ყურადღება სკოლაზე, სკოლის შენობაზე. Და თუ არ იქნა შენობის ის საშუალება ორ სმენაზე ხომ შეიძლება გადავიყვანოთ სკოლა 9 წლიანი მაინც გახდეს, პატარა ბავშვებს არ მოუხდეთ გადაადგილება მეორე სოფელში. გასაგებია. Საკმაოდ რთულ თემაზე ვსაუბრობდით დღეს ჩვენ. აღმოჩნდა, რომ როგორც ჩემთვისაც ახალი იყო, ეს ამბავრო ახმეტის რაიონში არის ორი სოფელი, ქორეთი და წინუბანი, რომელსაც საკმაოდ მასშტაბური პრობლემები აქვს. სკოლის შენობა არა აქვს, ამბულატორია არა აქვს, გზებია ძალიან ცუდი და ეს ყველაფერი ალბათ ძალიან მოკლე დროში საჭიროებს გადაწყვეტას, იმიტომ რომ აქ ბავშვებთან გვაქვს საქმე, მათ პირველად უფლებებთან, მათ ჯანმრთელობასთან და მომავალთან. კი, ამბულატორიასთან დაკავშირებით, თუ შესაძლებელია, რომ ძალიან მოკლედ ვიტყვი. ერთ სოფელში, ახმეტის რაიონის ერთ-ერთ სოფელში, ეს არის ქვემო ხალაწანი. ჩვენი ადვოკატირებით მოხდა ამბულატორიის ექთნის გამოყოფა. Თუმცა ამექთანს არ აქვს ოთახი, სადაც იგი მიიღებს პაციენტებს. ჩვენ მაისის თვეში შევხვდით, იმ მომენტისთვის იყო გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი და მან გვითხრა, რომ არჩევნების დამთავრების და ესე თქვა შტატების დაკომპლექტების შემდეგ ეს პრობლემა წინ წამოიწეოდა. Უბრალოდ ექთანი არსებობს და ეს ექთანი ემსახურება 4 სოფელს, შესაბამისად თქვენთვის გასაგებრამდეთ მნიშვნელოვანია ექთნის არსებობა, რომ ამ ექთანს ექნებოდა ოთახი გამოყოფილი შესაბამის ინვენტარით და მედიკამენტებით, სადაც იგი შეძლებდა ამ პაციენტების მიღებას. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ შემდეგი წლის ბიუჯეტში მაინც მოხდება გათვალისწინება ამ ოთახის რეაბილიტაციის, იმიტომ რომ ეს ოთახი რეალურად არსებობს, თუმცა არის გასაკეთებელი და მოსარგები, ასე ვთქვათ, ამბულატორიისთვის. მოკლედ, მე იმედი მაქვს, გვერდში ამოგიდგათ ძალიან ისეთი ძლავრი და კარგი ორგანიზაცია, რომელიც თქვენი თემების ადვოკატირებას ეფექტურად მოახდენს ჩემი აზრით შესაბამის უწყებებთან და შემ ალბათ რაღაც შეიძლება უკეთესობისკენ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით დღეს გადაცემის სტუმრები. მე მსმენელს შევახსენებ ჩვენი სტუმრების შესახებ. აი ყვა ქალბატონი შორინა ქავთარაშვილი, რომელიც არის სოფელ წინუბნის დაწყებითი ელემენტარული საჯარო სკოლის პედაგოგი და ქალთა საინფორმაციო ცენტრის იურისტი ანა გამგონეიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა თქვენს მოწვევისთვის და ისეთი ყურადღებისთვის. მადლობთ.